1500 ქალისთვის ტექნოლოგიების სხვადასხვა სფეროში გადამზადების მასშტაბურმა პროექტმა სტარტიუმი აიღო. პროექტი, რომელსაც ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი USAID-ის მხარდაჭერით ახორციელებს, ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში მცხოვრები ქალებისთვისაა განკუთვნილი. შერჩეულ მუნიციპალიტეტებს შორისაა სამეგრელო, გურია, რაჭა-ლეჩხუმი, შიდა ქართლი, სამცხე, ჯავახეთი და იმერეთი. Proiectul prezentației calte economicuri gazdele bici mișnolo baze mati tehnologie și charculobis. Uzrunul opasă de gadam zade bici șemdomi da sa cmebis procesim harda ce raze isa obrez, a se vegani files tehnologie bici feroși arsebuli gendori ui utanesoro bici sahe. Snobire bici amagle bici da socialuri inkluzii harda ce raze sa ce roi bici. Polizia bici da sa scos universitet maspada sa companie san sa partnero hoșecule bici ta. Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქვეყნებ წარმოვადგენ USAID-ს. Ჩვენი პარტნიორული პროგრამის ფარგლებში ჩვენ შევძლებთ ქვეყნის 6 სხვადასხვა რეგიონიდან ჯამში 1500 ქალის გადამზადებას IT ტექნოლოგიების კუთხით. Ეს იმისათვის, რომ მათ სრულფასოვნად შეძლონ მუშაობა ამ სფეროში, როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო მასშტაბით. პროექტის ფარგლებში გადამზადება მოხდება ტესტერის, გრაფიკული დიზაინის, ციფრული მარკეტინგის, ფრონტენდ და ბექენდ დეველოპმენტის მიმართულებით, აგრეთვე ცალკეული მოდულები განავითარებს იმ უნარჩვევებს, რომელიც კარიერული წინსვლისთვის ჭირდებათ ბენეფიციარებს და რაც შეეხება დასაქმებას, ეს არის მთელი ციკლი აქტივობებისა, რომელსაც ამ თვეების და პრინციპში წლების განმავლობაში, რაც პროექტი იფუნქციონირებს, ჩვენ შევთავაზებთ მონაწილეებს. ქალების ჩართულობა ზოგადად ეკონომიკურ საქმიანობაში და განსაკუთრებით ტექნოლოგიებისა და IT სფეროში არის ეკონომიკისა და მრავალი განვითარების სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტი და ჩვენ ამ მიმართულებას აქტიურად უჭერთ მხარს ყველა იმ პროგრამებში და აქტივობებში, რასაც სამინისტრო ახორციელებს, როგორც ბიზნესის და მეწარმეობის მხარდაჭერის თვალსაზრისით, ასევე ინოვაციებისა და IT ეკოსისტემის განვითარების თვალსაზრისით.